გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ახლა ამ წუთში ვიმყოფებით მიუნხენში, სადაც დავათვალიერეთ თბილისისთვის განკუთვნილი 18 მეტრიანი ავტობუსები, რომელიც უკვე დამზადებულია, ნაწილი რა თქმა უნდა, და ძალიან მიხარია, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მალე უკვე ჩვენს ულამაზეს დედაქალაქში აი ეს სილამაზე დაიწყებს მოძრაობას. Ჩვენ არაერთხელ გვითქვამს და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება. არაერთხელ გვითქვამს, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ზოგადად საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება ქალაქში იყოს ყველასთვის შესაძლებელი, იყოს ყველასათვის ხელმისაწვდომი, იყოს ყველაზე სწრაფი და კომფორტული. Აი ჩვენ ვხედავთ უკვე ავტობუსს, რომელიც დამზადებულია დეკემბერში 50 ერთეული უკვე თბილისში იქნება და იანვრიდან უკვე მოემსახურება დედაქალაქის მოსახლეობას. თქვენ იცით, რომ ჩვენ შევიძინეთ 160 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსები, რომელიც მომდევნო წლის ბოლოსთვის მოწოდების ნაწილი მთლიანად დამთავრებული იქნება და 160-ვე ერთეული მოემსახურება თბილისის მოსახლეობას, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, ეს სიახლეა, ბევრი კითხვა ისმეოდა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეძლებდა აღნიშნული სიდიდის ავტობუსი დედაქალაქის ქუჩებში გადაადგილებას და პირდაპირ გეტყვით, საერთოდ პრობლემა არ არის. Რა თქმა უნდა, ყველა ქუჩაზე ვერ იმოძრავებს აღნიშნული სიდიდის ავტობუსი, მაგრამ ჩვენ გვყავს როგორც 18 მეტრიანი ავტობუსები, 12, 10, 8 მეტრიანი და 6 მეტრიანი ეგრეთ წოდებული მარშრუტკები. Და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გადანაწილებული იქნება ისე, რომ თბილისის მოსახლეობას მოემსახუროთ და ის პრობლემები, რაც გვაქვს დღეს სიმჭიდროვე საზოგადოებრივ ტრანსპორტში, აღნიშნული 18 მეტრიანი ავტობუსები, როდესაც ჩამოვა უკვე სრულყოფილად, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ როლს შეასრულებს იმაში, რომ უფრო მეტი ადამიანის გადაყვანა მოახერხოთ დღის განმავლობაში. Მოდი ახლა ერთად დავათვალიეროთ, თუ როგორია, როგორ გამოიყურება. შევიდეთ, ну ეს მძღოლისთვის განკუთვნილი სივრცე არის. ავტობუსი აღჭურვილია უსაფრთხოების ვიდეოკამერებით. მძღოლს, რა თქმა უნდა, შეუძლია თვითონ მოირგოს საჭე, როგორც მისთვის მოსახერხებელი არის, რაც ასევე ძალიან დიდი კომფორტია. Ну ეს სკამებიც, რა თქმა უნდა, ჩვენი მოთხოვნით იქნა შერჩეული აღნიშნული დიზაინი. შიშუმო პირთათვის არის სპეციალური სივრცე გამოყოფილი. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ არის USB დამტენები დამონტაჟებული, როგორც ძველი, ასევე ახალი სისტემებით. ესეც ვფიქრობ ძალიან მოსახერხებელი, ძალიან კომფორტული იქნება. Ну, ეს კამერებზე გითხარით, ვიდეოკამერები, რომელიც დაყენებულია იმისთვის, რომ უსაფრთხოება მაქსიმალურად იყოს დაცული. Ну, ზოგადად სიახლეა ეს ამ გაბარიტების, ამ სიგრძის ავტობუსი ჩვენი ქალაქისთვის და მართლაც აი ბავშვივით მიხარია, რომ ასეთი მაგარი ავტობუსი უკვე ძალიან მალე თბილისში დაიწყებს სიარულს და მოემსახურება ჩვენი დედაქალაქის მაცხოვრებლებს და ასევე ჩამოსულ სტუმრებსაც. ეს არის სივრცე მშობლებისთვის, ვინც მაგალითად ეთლიკ ბავშვს ასეირნებს, მათთვის ავტობუსში ამოსვლა შიშუმო პირთათვის თავისუფლად ყოველგვარი პრობლემების გარეშე არის შესაძლებელი, ადაპტირებულია. Და რა ვიცი, აი ასეთი სილამაზეა და ასე გამოიყურება ჩვენი ავტობუსები, რომელიც შევიძინეთ 18 მეტრიანი ავტობუსები. Ну, კითხვა ისმეოდა იმასთან დაკავშირებით, თუ აი როდის ჩამოვა ავტობუსები და აბა დაპირება რომ მოგვეცით, რა ხდება, სად არის ავტობუსები. Ну, არაერთხელ ვთქვით და გავაკეთეთ განცხადებები, რომ ავტობუსები უკვე შეკვეთილი იყო. მიმდინარეობდა დამზადების პროცესი და გარკვეული ნაწილი უკვე დამზადებულია და აი დღეს ვხედავთ ერთ-ერთ მათგანს, რომელიც მსათ არის იმისთვის, რომ წამოვიდეს თბილისში, წამოვიდეს საქართველოში. რა ვიცი, ძალიან მაგარია, ძალიან მიხარია.
ძალიან კარგია და რა თქმა უნდა დაგვეხმარება იმაში, რომ უფრო მეტი ადამიანის გადაყვანა შევძლოთ დღის განმავლობაში. Ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, მეგობრებო, მიუნხენიდან განახეთ ჩვენი ავტობუსი, რომელიც უკვე დამზადებულია 51 ერთეული დეკემბერში უკვე თბილისში იქნება და ავტობუსების შემდეგი ნაწილი მომავალი წლისთვის უკვე მთლიანად შემოვა საქართველოში. აგემშვიდობებით ყველას, მშვიდობიანი დღე მინდა გისურვოთ და შევხვდებით მომდევნო დღეების განმავლობაში კარგი სიახლეებით და საინტერესო პროექტებით. აბა დროებით.